სასკოლო სპორტული ოლიმპიადა იყო, რაშიც გავიმარჯვე და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხვა და ჩემ მეგობრებს, რომელთა დიდი წვლილი მიუძღვით ამ გამარჯვებაში. სასკოლო ოლიმპიადა ჩატარდა სკოლებს შორის შეჯიბრი კალათბურთში, გოგოებში და ბიჭებში. გოგოების მასშტაბით ჩვენ გავიმარჯვეთ, დავიკავეთ პირველი ადგილი და ჩვენმა სკოლამ მოიგო. გოგონებში უკვე ყავს გამარჯვებული ოზურგეთის მეორე საჯარო სკოლა, ეხლა მიმდინარეობს ბიჭების ფინალური შეხვედრა, ერთმანეთს ხდებიან ქალაქ ოზურგეთის მეორე საჯარო სკოლა და ბოხაურის საჯარო სკოლები.